ესე დაბრუნდით. გრძელდება ჩვენი დაბადების დღე და არც მინდა რომ დამთავრდეს, მე კიდე ერთი წელი უნდა ველოდოთ ამ დღეს. ნუცა გადავიდა უკვე ჯერ ლიმონადზე ვაკეთებ ახლა ლიმნის და მარწყვის ლიმონადს, რომელსაც დამჭირდება ჩოლებრივი წყალი ერთი ჭიქა. აქ არის დაახლოებით 12 ცალი ლიმონის წვენი, რომელსაც გავყოფ შუაზე და ორ ლიმონადს გავაკეთებ ამისგან. აჰა. ანუ დაახლოებით ერთ ლიმონადზე გვჭირდება 6 ლიმონის წვენი. იდეაში 10 ლიმონი უნდა იყოს, ლიმონ 10. ლიმონ 10. ჩვენ ლიმონ 12 ლიმონი კარატია ნამდვილად. რას ვუმატებთ? მარწყს. დაახლოებით რამდენი? ნუ დაახლოებით, ნუ რაც მეტი მით უკეთესი, დავიწყოთ 150 გრამიდან. კიდევ დავამატებ ყინულს და დავაბლენდერებთ ჩვენს პარალელურად ალექს შეხედეთ მეტი უნდა მეტყვა. ჩვენი ოქროს ალექსები, ნუ მაკვირვებენ ეს ადამიანები, როგორი კარგი დამხმარეები არიან. სასმელს ეხება საქმე. იქ უკვე შენ ზერთვები ხო? ქართლის ფეს აკეთე. მე ჩავერთობი იმ კოქტეილის კეთებაში აუცილებლად. აჰა. რომელიც გამოიყურება და ბლენდერებში. აი მე რა გამახსენდა, იცი? ერთხელ გადაცემაში ჩვენ რო გავაკეთეთ კოქტეილები, ერთი შენი რეცეპტით გახსო? აა ფანტასტიური იყო, რა გემრიელი კოქტეილი იყო. დღესაც არ მაგით ჩვენ მომატებთ ჩაქვის პუდრას, ცოტა სითბოსთვის, მაგრამ მე მიყვარს ცოტა მჟავე ლიმონადი. ეს ჩვენი დაბადების დღე იყო ეთერში. კი, დაბადების ელენესი. ჩვენ შეგვიძლია დაბადების დღეც იყოს და მახსოვს დათო სპეციალურად მოგიყვანეთ ჩვენთან. შენი დღე არ იყო, არ იყო დაბადების დღე. აი, ეს ელენეს დაბადების დღეა. 8 ივლისი. ელენე, რა რიცხვია შენი დაბადების? 8 ივლისი, ყველაზე ცხელ. ანუ წელსაც აღნიშნავს. ანუ წელსაც 8 ივლისი მოვიყვანეთ. უი, საინტერესო, 8 ივლისი რა დღე იქნება? მაგრამ სულ ჩემი დღე არ იყოს, მე მაინც მოვა. ჩემი დღე არ იყო, მე რომ მოვიდეს ხალხის. აი, ეს არის ჩემი დაბადების დღე. ეს კარგია, იცი, რომ ცოტა გვიან სრულდება ხოლმე სატელევიზიო სეზონი, იმიტომ რომ გაქვს საშუალება, რომ ესე დავიწყარი დაბადების დღე კონდეს. ვერ მოგილოცავთ, მაგრამ ეს შეგავა. ხოლმე ზია. ჩვენი მაყურებელი ერთხელ გილოცავთ დაბადებაში. Happy birthday. ესეც დათოს დაბადება. Happy birthday to you. Happy birthday dear Dato. Happy birthday to you. აი რა ბედნიერება ეს. ფოტოში შენს სტუმრებსაც უკეთებდით ხოლმე დაბადების დღეს. კი, და გვახსენდება მე მგონი ასეთი. ნამდვილად არა მხოლოდ წამყვანების დაბადების დღე, არამედ სტუმრების დაბადების დღეები ჩვენთან სტუდიაში. აი, ხედავთ. აი, მეც კახიანის დაბადების. ბატონო. ესეთი. და ძალიან საინტერესო იყო თვითონაც გადაცემა. ეს მოულოდნელი, როდესაც ტორტით ხელში შემოვიდნენ. თორე ჩვენ არა. მინი და ეკა. შვილების კარგად ყოფნას, რა თქმა უნდა. ორტიც თემატური. შვილიც კი მოვიდა, აქ ოპერატორს თხოვ რომ კადრია ჩვენოს, რომელიც ღვინით ხელშია და კამერას ემალება. ნინია. გილოცა. მოვიდნენ შვილიშვილები, ჩვენ აემხიარ უნოთა და ნაგემშვიდობები. კარგია. ეს დაბადების დღის ტრადიციები ალბათ სამომავლო და ბუნებრივია მომავალშიც გაგრძელდება. ამასობაში არ უნდა დავიწყოთ ნუცა, რომელიც უგემრიელეს კოქტეილებს გვიმზადებს. ერთი უკვე მზად არის მარტო. ნუცა, სანამ კოქტეილის მომზადების წეს გეტყვი უბრალოდ მაყურებელს მინდა ვაჩვენო, შეიძლება გამორჩა ალექსის შემოქმედება. რომელი ალექსის, იმიტომ რომ ორი წერეს შემოქმედება. როგორ არის გაფორმებული და გალამაზებული შეხედე? ეს რა ხილიც დაგვრჩა კანაპეებიდან, ესე ლამაზად. ალექსის ესეთი გვარი აქვს, ერთი შემოქმედება უნდა ქონდეს. ფაქტია რომ აქვს თან. რა? ნუცა ახლა გვიყვარი. ნუცა ესეც. ნუცა ახლა რითი? ო, შამპანიონიც უნდა გავხსნათ ნელ-ნელა. ჯერ
აჰა, ეს იგი შამპანიურიც დაგჭირდება. კი, ჩვენ გავაკეთებთ მიმოზას, მაგრამ ეხა ვაკეთებთ ლიმნის და ჯინჯერის კოქტეილს პიტნით და ჯანჯაფილი კოჭოც და იმბირიც, არა, იმბირი არის საქართველოს წვდები. ჯანჯაფილი და კოჭა მე მგონი ქართული შესატყვისია. ეს ჩვენი პირველი ლიმონადი, ეხა მეორეს. სი მაგარი მოწმინდა მოწაღოს. მადლობა. გამიგეს როგორი გემრიელი იქნება ბოლოს. ფანტასტიკურია. იცი რა უნდა მეთქვა? ძალიან გაგონებული ვარ. Why? ხო, აქვს რაღაცა დასამახსოვრებელი არომატი ნამდვილად. შემეცები ვაიმე სიჩქარეში თან ვამტრო რაღაცა. არა, არა უშავს. მე იცი რა უნდა მეთქვა? ამ დროს, როდესაც მსოფლიოში სუტერაქტები ხდება, ძალიან საწუხარო ამბებს ვიგებთ ხოლმე ეგუშინაც თქვით ჩვენ პირდაპირ ეთერში. ცოტა შეიძლება უხერხულიც იყოს, როდესაც ჩვენ ვზეიმობ და აღვნიშნოთ, მაგრამ ცხოვრება გრძელდება და მივეცით ჩვენ თავებს უფლება რომ აუცილებლად აღვეგნიშა ჩვენი ერთი წლის დაბადების დღე. ასე რომ ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთხელ ერთხმად ჩვენი გადაცემის ჩვენი არქის მეშვეობით მსოფლიოს უსურვოთ მშვიდობა და რა თქმა უნდა მეტი სიყვარული როგორც დათო ამბობს ყოველთვის. ტერორს უნდა გაუკეთოთ ერორი. ერორი უნდა გაუკეთოთ ტერორს და მომავალ დაბადების დღეზე იმედია არ გვექნება გასახსენებელი ცუდი ამბები და მოხდება მხოლოდ ასეთი ფონი არ იქნება რაც ამწუხაროთ. ვისურვებთ შემდეგი წელიწადი უფრო მშვიდ. ნამდვილად იქნება ყველაზე კარგი საჩუქარი. ამაზეთ ჩვენი მიმოზა. ნუ შეგვიძლია უკვე რომ ნელ-ნელა დავიწყოთ. სუპერ ხდება. რა უნდა დავიწყოთ პრინციპში ფაქტიურად გაწყობილი არ არის. ნინო აკრია. პირდაპირ მას ქენი დავდები, რა არ მიფიქრია. იმიტომ რომ ხები შეიტანე ნინო მოვა და შემდეგ გაასწორებს ყველაფერს ხოდა. კარგად არის გადანაწილებული საჭმელები ყველაფერი ლამაზად გქონდა მე ვიცი. დიდი მაგიდარი გაიგეთებით კარგი. ლამაზი. აჰა, აქ ჩავთ გავცასმე. კი ბატონო. ის და იყოს ხო, აქეთ დავკეთოთ სასმელი ლიმონათი. შამპანურ კოქტეილში გამოიყენება თუ უბრალოდ კოქტეილში. მიმოზა თუ რა ქვია როგორ შვებით? აბა როგორ შვებით? გავასხავებთ. ჩიქებში პორტოხლის წვენს გავანაწილებთ და ხოთაჟურს ინგლისში შამპანურს ბრუს ვამენ პორტოხლის წვენთან ერთად. ალექსი ლიმონათის დეკორატიულ გაფორმებას და საფრანგეთში ჩაპანურში ურევენ კასის ლიქიორს და კირდოიანს. შეგიძლია შუშკუნა ვინო მომაწოთ? ინებეთ. ნუცა ერთი წუთით ჩაასხი პორტოხლის წვენი და ამატებ შამპანს. ამატებ შამპანს. მარტივი მეთოდია. როგორც უნდა როგორც ვიცით შამპანურს დასხმის წესი რომ არ აგვიქაფდეს ეს სუკოთ. ნელ-ნელა. ყველაფერს თავისი წესი აქვს. და როგორ უჩუმრად და უხმაურად გაიხსნა შამპანური, ეგეც ნიჭი არ არის. ალექსმა გახსნა. კიდე გიხმარები მითან. უნდა დავკონკრეტოთ ხოლმე რომელმა ალექსმა. ჩიღვინაძე მე დავინა. აი. ეს ძირითად დეკორზე მუშაობ. არა მარტო დეკორი, ეს დეკორები სიმაღლეზებით ჭირდება, კერცსაც და სასმელსაც კლამაზი გაფორმება. ფანტასტიკური. ესენი ფერებია. რა უნდა შეგაბო. ნინო საკუთარ მაღაზიიდან მოგვაწოდეს სამშვენი რაღაცები, ეს გავაფორმე. ვაგზელებთ რა. არა ჩაოლებრივი სუფრა გამოყვივით და მომყარები. კარგია, მე დაბადების დღეებზე შემეცვალა წარმოგენა. სანუ ამბობ, იმიტომ რომ მეცვარ ადამიანი ანუ მეუბნება საცოდაობა, ეხა ამის დაშლა და შეჭმობა. არა და მთელი გადაცემა ამას რომ ველოდებოდით და ეხა ყველა რომ შემოუცხდებით და საცოდაობა. აი, სანოც კი გვეთანხმება მაგაში. პირიქით, კარგად რომ გამიყურება უფრო გემრიელა. ვაი, ვაი, ვაი. ეს კაი ნიშანია მეგობრებო. აჰა. ჩვენი კოქტეილიც მე მგონი მზად არის, ხო? ჩვენი კოქტეილიც მზად არის და მინდა რომ ჩვენმა ბენდის წევრებმაც გასინჯონ ჩვენი კოქტეილი. მიმოზა, აი ესე, ოღონდ ცოტა დამესვარა, დავაგემოვნებინო. არა უშავს, დაცილებლად მივაცვათ ჩვენს. აი, არაჩენებს შეგვიძლია. დანარჩენებს შეგვიძლია. სუფთა სახით. ძალიან ბევრი მუსიკალური კომპოზიცია მოვისმენთ დღეს, მაგრამ თავარი სიმღერა არ მოგვისმენია, ხო? სპეციალურად შემოვიდა დღეს ყოველთვის ისმის ხოლმე. აბა. Happy birthday to you. Happy birthday. Happy birthday, dear Shua Dres. Happy birthday
Ჩვენ გამილამაზებია ეთერი.